დღეს დილიდან სპეციალურ გამოფენა არის მოწყობილი რუსთაველის გამზირზე. თავდაცვის სამინისტროს სამხედრო სამეცნიერო ცენტრ დელტას გამოტანილი აქვს 15 ახალი პროდუქცია. გიორგი ფუტკარაძემ დაათვალიერა დღეს ეს გამოფენა, ის როგორც ვთქვი, სტუმართან ერთად გვერდება პირდაპირ ეთერში და დეტალურად მოგვიყვება რა სიახლეები წარმოადგენდა დღეს დელტა. تامر ჩვენთან ერთად არის სამხედრო სამეცნიერო ცენტრ დელტას ხელმძღვანელი უჩაძო ძუაშვილი, რომელიც დეტალურად მოგვიყვება იმ სამხედრო პროდუქციის შესახებ, რომელიც გამოფინეს დღეს ვარდების მოედანზე. ბატონო უჩა, მოგესალმებით. როგორც ცნობილია, 15 ახალი პროდუქტია წარმოდგენილი. დეტალურად რომ შეიტყოს ჩვენ მომაყურებელმა რა პროდუქცია საუბარი, ამის პარალელურად პირდაპირ ეთერის რეჟიმში მათ ექნებათ საშუალება ტექნიკის დათვალიერების. პრინციპში საზოგადოების ყოველს დიდი ინტერესი გამოიწვია მრავალფუნქციურ მოუპილოტო ვერტფრენმა, რომელიც არის შედეგი ელექტრონული დიზაინის და პროგრამირების მიმართულების ინტენსიური განვითარებისა, რომელიც ბოლო 2 წელიწადის განმავლობაში დელტაში ძალიან სწრაფად მიმდინარეობს. ყველა პროდუქტი, უმეტესობა პროდუქტებისა, კლასტერირებულად შეგვიძლია ვთქვა, რომ ზუსტად ამ მიმართულების განვითარების შედეგი არის, ისევე როგორც ცეცხლის საწინააღმდეგო სისტემა, ისევე როგორც სხვადასხვა ტიპის საცეცხლე წერტილები. ასევე წარმოდგენილი არის შეჯავშნული ტექნიკა, რომლითაც ხდება სკრის პროექტის განაღმო. ეს არის 2008 წლის ომის დროს აფეთქებული საცავის გახსნა და მისი გაწმენდა. ასევე წარმოდგენილი არის სხვადასხვა სახის წვრილკალიბრიანი იარაღი, მათ შორის სნაიპერული ჩაშხანები, ესევე საიერეშო პისტოლეტ ყიანფრქვევები და ასე შემდეგ. ასევე რო გითხრათ ჯავშან ტრანსპორტერ დიდგორის შესახებ, ჩვენ ვიცით დიდგორის მოდელები, დიდგორი 1, 2, 3, თუმცა ახლა 2015 წელს ასევე ახალი დიდგორი გამოვიდა, ცოტა რომ მოგითხრათ ამის შესახებ. ეს არის ღრმა მოდერნიზაცია იმ პლატფორმისა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ დიდგორის უნიფიცირებულ პლატფორმას. არის შექმნილი კერძოდ შემკვეთის მოთხოვნებიდან გამომდინარე. საკმაოდ საინტერესო მანქანა არის, ეს არის სამედიცინო საევაკუაციო მანქანა. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის სრულიად ახალი ტიპის ჯავშან მანქანა, რომელიც არის შექმნილი თავისთავად, გამოყენებული არის სიღრმისეულად ყველა ის მიღწევა, რომელიც იყო შემუშავებული დელტას მიერ წინა პერიოდში და მნიშვნელოვნად არის განვითარებული და სრულყოფილი კონსტრუქციული და ტექნიკური მახასიათებლები. ამავდროულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სახელის მხრივ ამ მანქანის სახელის მოფიქრება სავარაუდოდ არა ზუსტად მივანდობთ საქართველოს მოსახლეობას, ანუ ეს იქნება შემთხვევა, როდესაც თვითონ მოსახლეობა გადაწყვეტავს იმას, თუ რა სახელი უნდა ერქვეს ამ ათონი ტექნიკას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად იყო უჩაძო ძუაშვილი, სამხედრო სამეცნიერო ცენტრ დელტას ხელმძღვანელი.